ძამიჭის იმდენად ხელავაი არ ვიცი ой მე მაგ ყველაფრის გახსნება ძალიან მიჭირს ერთი წამით სრულ სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილი ქალისთვის მისი ისტორიის საჯარო თხრობა თავდაცვის ერთ-ერთი საშუალება ეს ერთი ისტორიაც ისე დაიწყო როგორც სხვა ბევრი ემიგრანტი ქალის მაგრამ ამბის დასასრულს 40 წლის ემიგრანტი კოშმარულ სიზმარშიც კი ვერ წარმოიდგენდა 14 დღის განმავლობაში ვიყავი მაგ ადამიანის მძევალი ეს იყო ჩემთვის ჯოჯოხეთი სექსუალურად სალადობდა მაუპატივრებდა ცემდა შვილების გაუპატივრებით მემუქრებოდა რამოდენიმე ჯერ დამადო იარაღიც ყველაფერი შარშან დაიწყო საქართველოდან იტალიაში უკიდურესი გაჭირვების გამო წასული ორი შვილის დედისთვის პლატფორმა TikTok-ი საქართველოს შესახებ ამბების გაგების მთავარ წყაროდ იქცა ასე გადააწყდა ჩვენი რესპონდენტი TikToker ხვიჩა საპანაძის ვიდეოებს ჯერ გამომწერი გახდა შემდეგ პირადად გაიცნო და ასე დაიწყო მათ შორის პირადი მიმოწერა მალევე კი ხვიჩა საპანაძემ მისი მტკიცებით ემიგრანტ ქალს ფული სთხოვა უნდა წავსულიყავი, სხვა გზა არ მქონდა, რომ ბავშვებს ქონოდათ ყველაფერი. ამ დროს გავიცანი ხვიჩა, რომელიც ჩემი ნდობა მოიპოვა, ნელ-ნელა. დროთა განმავლობის მერე დაიწყო, რომ ჭირდებოდა დახმარება. მე გაუწოდე დახმარების ხელი, დავეხმარე. მერე მითხრა, რომ ძალიან მოვწონდი. მერე იმდენად შემოვიდა ჩემთან კონტაქტში, რომ თხოვდა ამერიცხა ის თანხა ჩემი ნამუშევარი, რაც მქონდა. არაფერი აღარ გრჩებოდა თქვენ? არაფერი საერთოდ. დედი გაქვთ ჯამში მიცემული? დაახლოებით იქნება 25000. კეთებულებაც მაქვს. იტალიაში მყოფი ემიგრანტი მისი შემოსავლის ნაწილს TikToker მამაკაც თვეების განმავლობაში ურიცხავდა. საპანაძე კი ქალს არწმუნებდა, რომ როგორც კი მისი ემიგრაცია დასრულდებოდა, დაქორწინდებოდნენ. ეს დღე 1 ნოემბერს დადგა. ემიგრანტი სამშობლოში ჩამოვიდა და TikToker საპანაძეს უზურგეთში ჩააკითხა. ეს მპირდებოდა დაქორწინებას და ამის მერე ჩამოვიდი საქართველოში. ის შემდეგაც მე მივედი იმ სახლში, სადაც ცხოვრობდა. ის დღეები იყო ჩემთვის ჯოჯოხეთი, რასაც ქვია, გამოვიარე. რადგან ფიზიკურად ძალადობდა, ჩემზე სვამდა და ყველაფერზე აბსოლუტურად რაღაცა შარს მიდგამდა და მცემდა, ფიზიკურად მისწორდებოდა. დაზიანებები ჰქონდათ? კი, ტუჩები მქონდა გახეთქი. ახალგაზრდა ქალი ამტკიცებს, რომ სახლში შესვლიდან მალევე მამაკაცმა კარი ჩაუკეტა. გასაღები შეინახა და ქალს ოჯახთან კომუნიკაციაც აუკრძალა. ფსიქოლოგიური ზეწოლა კი მალევე ცემით გაგრძელდა. 40 წლის ქალი სავარაუდო მოძალადე მშვილისთვის მიწერილი ერთი მესიჯის გამო სასტიკად ცემა. როცა მივედი მაგის სახლში, შვილს მივწერე მესიჯი. რო გაიგო, რომ მივწერე გაბრაზდა, რის შედეგადაც თავი მარტყმევინა კედელზე. მობილური გამომართვა შვილებთან, მშობლებთან, დებთან, ყველასთან კონტაქტს მიგზავნებდა. ტყვეობაში გატარებული 13 ღამე და 14 დღე ერთი მეორეზე უფრო მძიმე ასატანი აღმოჩნდა. ყოველ დღე ქალის მტკიცებით მოძალადე კაცი სხვადასხვა მიზეზით ცემდა. ბოლოს ქალი მიხვდა, რომ მისი სიცოცხლე საფრთხეში იყო, როდესაც სახლში შემთხვევით იარაღი აღმოაჩინა. რატო მიხვედი იმ უჯრასთანო, სადაც იარაღს მალავდა და აგრესიული გახდა, რა თქმა უნდა, და დაიწყო მუქარა, რომ იარაღი დამადო, დავიჩოქე და ვეხვეწებოდი, ვემუდარებოდი, რომ ეს არ გაეკეთებინა და არ მოვეკალი. მე დაუშვა და ვაწმუნე და ამის შემდეგ დაიწყო ტირილი, ამასო რას ვაკეთებო. 14 დღის განმავლობაში ქალი მისი მტკიცებით არაერთხელ სექსუალური ძალადობის მსხვერპლიც გახდა. ემიგრანტი ცდილობდა თავი ტყვეობისთვის დაეღწია, თუმცა მისი მტკიცებით სავარაუდო მოძალადე ყოველდღეს ზეწოლის და დაშინების სხვადასხვა ფორმას იგონებდა. იყო შვილებზე ძალადობის მუქარაც. ეს იყო ჩემთვის ჯოჯოხეთი. სექსუალურად სალადობდა, მაუპატივრებდა, ჰქონდა წამოსვლის ის ცდელობა, მაგრამ მემუქრებოდა ბავშვებით, მაშანტაჟებდა, ეუბნებოდა, რომ გაუპატივრებო ბავშვებსო და შენ განახებო, თან კამერით გამოგიგზავნიო ამას როგორ ვაკეთებო.
ტყვეობაში ქალის მტკიცებით 14 უმძიმესი დღე გაატარა. მისი გათავისუფლება კი სავარაუდოდ დამნაშავე მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ოჯახმა გაუჩინარებული ქალის ძებნა დაიწყო. განცხადება პოლიციაში დაზარალებულის დამდაწერა, თუმცა საპანაძემ პოლიციის მოტყუებაც მოახერხა. ერთ დღეს გაწყდა კავშირი საერთოდ ყველასთან, დებთან არეკავდა, შვილებთან არეკავდა, დედასთან, მამასთან არავის არ ეკონტაქტებოდა. და ვიცოდი ამ პიროვნების შესახებ, გავედით კონტაქტზე ამ პიროვნებასთან, გვითხრა, რომ გადააპარა ტრაპზონში და მასთან აღარ არის. და ეგრევე დავრიკე 112-ში. პოლიციის შეეშინდა. პოლიცია რო ჩაერია ამ ბავში, არ უნდა პრობლემები. დაგვალაპარაკა ჩემს დას და ორ დღეში გაანთავისუფლა მძევლობიდან. პოლიციის გულგრილობა ამ საქმეში კარგად ჩანს. საგამოძიებო უწყება, როგორც ჩანს, სავარაუდო დამნაშავეს სიტყვაზე ენდო. ქალის სამძებრო ოპერაცია აღარ გაგრძელდა. პოლიცია არც საპანაძის და არც დაზარალებულის ჩვენებით იქამდე არ დაინტერესდა, ვიდრე ქალი პოლიციაში ჩვენების მისაცემად თავად არ მივიდა. პოლიცია დაარწმუნებინა იმაში, რომ კარგად იყო, ნორმალურ მდგომარეობაში იყო და მე რომ მოვიდა, გამოვიდა ჩემი და კონტაქტზე და რომ ჩამოვიდა, იყო, ესე იგი, სრულიად განადგურებული, ფსიქოლოგიურად არ იყო გაწონასწორებული და დაშირდა სპეციალისტების ჩარევა. ტიკტოკერი, რომელსაც ემიგრანტი ჯერ ფულის გამოძალვაში, შემდეგ კი ძალადობაში ადანაშაულებს, გარწმუნებული იყო, რომ პოლიცია მას ვერ შეეხებოდა. არა, დაკავებას არ ველოდები დაკავებას. მე მოძალადი არ ვარ, ესმის, არც მოძალადევა, არც ბოროტი ვარ და არც არ ვარ მე ეგეთი ადამიანი. ამ ინტერვიუდან რამდენიმე საათში კრიმინალურმა პოლიციამ ცნობილი ტიკტოკერი გაუპატიურების თავისუფლების უკანონო აღკვეთის ძალადობის და ცემის ბრალდებით დააკავა. პოლიციის ალყაში ხვიჩა საპანაძის სახლი მას შემდეგ მოექცა, რაც მისმა მეგობარმა ქალმა ჯერ შაბათის ეთერს სკანდალური ინტერვიუ, შემდეგ კი პოლიციას უმძიმესი ჩვენება მისცა. დაკავებამდე მან ჩვენთან ინტერვიუში დაადასტურა, რომ ემიგრანტ ქალს მის ანგარიშზე ფულს არ იცხინებდა, თუმცა ამტკიცებს, რომ ეს მისი ჯიბის ფული იყო. რო ოჯახი უნდა შეგექმნა და ამ ყველაფრის ფონზე, რა თქმა უნდა, იმ მომენტში მე ანუ არამუშაოდები, ცირედი პატარა თანხას კი მაძლევდა იმისთვის, რომ რაღაცა რამდენია. Ну, რაღაცა თანხას მაძლევდა იმისთვის, რომ რაღაცა კარგად ყოფილიყავი, ანუ თავისი ინიციატივით, თავისი სურვილით ხან, რა ქვია, 100 ლარი იქნებოდა თუ 50 ლარი იქნებოდა, რაღაცა გარკვეული თანხები და 90000 ლარი არა, 30 ლარს და 40-ს, ახლა 100 ლარს და 50000-ს ხან მაძლევდა თქო, მაგას ვიზარდი. რა ხდებოდა სახლში, სადაც 14 დღის განმავლობაში დაზარალებულის მტკიცებით ის ჩაკეტილი ჰყავდათ და მასზე ტიკტოკერი ძალადობდა. ხუჩა საპანაძე ირწმუნება, რომ ქალი იტყუება. ყველაფერი კი შურისიების მოტივით გამოიგონა. ეგ იყო თავისი სურვილებით, თავისი ნებაყოფით იყო აქ მოშული ჩემთან. მე გეუბნებდი, რომ ეს არის სული აბსურდი, ბრალდება. ეგ არის ადამიანი თავარი ტყუილების ბუკეტი. იმით რას რომ იყინოს, ჩაკეტელი მყავდა, შეზღუდული მქონდა, არანაირ შეზღუდული არ ქონდა. მაგრამ მაღაზიებში დავდიოდით, გარეთაც დავდიოდით, მეზობლებში მოდიოდა და ასე შემდეგ, მოკლედ რა. თავის მეგობარს ეუბნებოდა, მე ლუკას მოუგონებ მაგ ყველაფერი, იმიტომ რომ მასზე გაბრაზებული ვიყავი. ხელის მოწერა რაღაცა უნდოდა ყველაფერს და მე ვუთხარი ამ ეტაპზე ხელის მოწერა, რომ მოაგვარე ეს ყველაფერი, მეთქი მოგუშენს ოჯახთან კიდე მოაგვარე ყველაფერი და აი ბრალდი საჩივარო აქვს ატენილი შენ დაკარგვაზე თუ რაღაცაზე, მოაგვარე ჩადი თბილისში. დაკავებამდე შაბათის ეთერისთვის მიცემულ ერთადერთ ინტერვიუში ბრალდებულმა ქალზე სექსუალური და ფიზიკური ძალადობაც კატეგორიულად უარყო. პატივისა და ღირსების შელახვის გამო კი გვითხრა, რომ ქალის წინააღმდეგ სამართლებრივ დავას იწყებდა. რა თქმა უნდა, ვაპირებ, აბა ასვის ამ ახ კანონის მიუა, კანონს მიუმართავ და რა თქმა უნდა, ხელა ბრალდებები სმიყენებს და რა თქმა უნდა მიუმართავ, აბა რასვის ამ კაცო, ადვოკატები ძალიან ბევრი ადამიანები მყავს, გვერდით დამიდგებიან ამ სიმართლეს დასამტკიცებლად, კაცო, რომ რა სულელია. ძალიან ბევრი ის მაქვს, რა ქვია, ფანტები იმის და დამაზასტრებელი საბუთები, რომ ეგ ადამიანი იყო ჩემთან, რავი, არანაირი სადავოთ, არანაირი რაღაცა რა ყოფილა, რა სულელია. დაკავებამდე ხუჩა საპანაძეს ქალის წინააღმდეგ სარჩელი არ შეუტანია. სიმართლის დამტკიცება კი ახლა ციხიდან მოუწევს, სადაც პოლიციამ 9 წლიანი მუხლით გაუშვა.